მოდი გამოვთვალოთ, რა დაგიჯდებათ დუბაის 5 დღიანი ჯგუფური ტური ჩვენთან, რომელიც იქნება კომფორტული და ამავდროულად ყველა მთავარ სანახაობასა და აქტივობას მოიცავს. ადგილზე ზუსტად 295 დოლარი გჭირდებათ იმისთვის, რომ მთელი ტურის მანძილზე მოგვემსახუროს კომფორტული ავტობუსი და მოვინახულოთ ყველა ძირითადი ფასიანი სანახაობა და აქტივობა, რომელიც იქ ჩასულმა ტურისტმა უნდა გააკეთოს. აქვე დავამატებ, რომ ყველა ეს სანახაობა გახლავთ ნებაყოფლობითი და შეგიძლიათ ვთქვათ, რომელიმე გამოტოვოთ თქვენი შეხედულებისა და ინტერესის მიხედვით. ხოლო უშუალო ტურის ღირებულებას სანამ გეტყვით, გაგაცნობთ თუ რატომ არის იდენტური ტურის ღირებულება სხვადასხვა დროს განსხვავებული. საკმაოდ პოპულარული შეკითხვაა, მაგალითისთვის ავიღოთ. თუ ტურის ღირებულება რამდენიმე დღის უკან განთავსებულ პოსტში იყო 1200 ლარი, მაგრამ დღეს ტუროპერატორთან გადამოწმებისას აღმოაჩინეთ, რომ ტურის ღირებულება შეადგენს 1300 ლარს. რატომ ხდება ასე? ეს ძირითად შემთხვევაში გამოწვეულია ავიაკომპანიის მიერ ავიაბილეთებზე გაზრდილი ღირებულებით. გვქონია პრაქტიკაში, როდესაც დღის განმავლობაში ორჯერაც კი შეცვლილა ავიაბილეთების ღირებულება. ამიტომ ფასების ყოველი ცვლილებისას პოსტს იგივე სიხშირით ვერ დავარედაქტირებთ, ხოლო გაზრდილი ღირებულების თავიდან ასაცილებლად საუკეთესო პრაქტიკა გახლავთ წინასწარი ჯავშანი, რაც ერთგვარი გარანტია, რომ თქვენ მიერ დაჯავშნილი ტურის ღირებულება ერთ-ერთი საუკეთესო იქნება შედარებით მათთან, ვინც პირობითად გამგზავრებამდე ერთი კვირით ადრე ჯავშნის ტურს. აქვე ხაზგასმით გეტყვით, რომ ფასების ცვლილება უმეტეს შემთხვევაში ნიშნავს ღირებულების გაზრდას. იშვიათად ხდება პირიქითაც, მაგრამ სხვაობა იმდენად უმნიშვნელოა, რომ გარისკვად ნამდვილად არ ღირს. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ რა გამოდის. იმ შემთხვევაში, თუ ტურს დავჯავშნით საწყის ეტაპზე, ღირებულება იქნება 1200-1300 ლარის შუალედში, ზოგჯერ უფრო ნაკლებიც. ამას თუ დავუმატებთ ზემოთ ხსენებულ 295 დოლარს და პლუს კვებისთვის საშუალოდ 100 დოლარს, გამოდის მთლიანობაში 2400 ლარამდე. ასე რომ დროულად დაჯავშნის შემთხვევაში დუბაიში მოგზაურობას შეძლებთ მხოლოდ და მხოლოდ 2400 ლარად. ამავდროულად შეგიძლიათ ისარგებლოთ რამდენიმე ეტაპად გადახდის პირობით, ან კიდევ განვადების სერვისითაც. მჯერა რომ ეს ინფორმაცია დაგეხმარებათ, თუ კითხვები გექნებათ.